Avrupa Maksimumi. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა თაობა მაქსიმუმი, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში გაგაცნობთ ახალგაზრდა ფერმერს, რომელიც ორგანული მეურნეობით არის დაკავებული და სოფელაც ყურში ბაღჩეულის და ბოსტნეულის ბაღები აქვს, ასევე მეფუტკრეობასაც მისდევს თავის საქმიანობაზე და სამომავლო გეგმებზე. უკვე ჩვენი სტუმარი გაგა მომლაძე თავად მოგვიყვება. მოგესალმებით გაგა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რატომ გაგიჩნდა და იდეა, რომ ორგანულ მეურნეობას მიჰყოლოდი, საიდან წამოვიდა ეს იდეა და რატომ დაინტერესდი, მოგვიღები. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. პირველ რიგში იდეა გააგვიჩნდა მე და ჩემს მეგობარს ქეთი დიდმანიძეს, ვისთან ერთად დავიწყეთ ეს საქმიანობა. იმიტომ რომ საქართველოს აქვს უდიდეს პოტენციალი სოფლის მეურნეობის კუთხით და მიუხედავად ამისა მაინც არის ჯანსაღი პროდუქტების დეფიციტი ბაზარზე და ყველა იყენებს შხამქიმიკატებს და ქიმიურ სასუქებს მეურნეობაში. ამიტომ გაგვიჩნდა იდეა, რომ რაღაც კარგი მიმართულებით მოგვეყვანა ჯანსაღი პროდუქტები და ამავდროულად დაგვეწყო ახალი, ჩვენთვის ახალი სოფლის მეურნეობის ბიზნესი. რამდენი წელია ამ ბიზნესით ხართ დაკავებული და თავდაპირველად ეს ვინმე დაგეხმარა, თქვენ დაიწყეთ დამოუკიდებლად თუ როგორი იყო ეს ყველაფერი? მეორე წელია, 2016 წელს დაიწყეთ აქტიური მოღვაწეობა სოფლის მეურნეობაში. პირველად იდეა გაგვიჩნდა მოგზაურობისას, ჩვენ ორ გერმანელ მეგობართან ერთად ვიყავით თუშეთში, სადაც იდეა გაგვიჩნდა, რომ დაგვეწყო ორგანული სოფლის მეურნეობა. შემდეგ 2016 წლის დასაწყისში ჩემმა მეგობარმა შეიძინა სახლი და მიწის ნაკვეთები აწყურში, მე აწყურიდან ვარ წარმოშობით და მქონდა ჩემი უკვე, გავაერთიანეთ და დავთესეთ პირველად კარტოფილი და ლობიოს სამი სხვადასხვა სახეობა სიმინდთან ერთად და ეს იყო ჩვენი პირველი მოსავალი წინა წლის. ეს იყო მხოლოდ ბაღჩეული კულტურები, 2017 წელს უკვე დავამატეთ ბოსტნეული კულტურები. დავიდან დავიწყეთ ჩვენი ფინანსებით, აბსოლუტურად ნულიდან. შემდეგ 2017 წელს დავწერეთ პროექტი USAID-ის მიერ დაფინანსებულ პროგრამის ზრდას ფარგლებში, სადაც შეგვიძინეს წვეთოვანი საირიგაციო სისტემა ბოსტნეული კულტურებისათვის. ამ ეტაპზე გვაქვს ბოსტნეული კულტურები, პამიდორი, ბულგარული წიწაკა და ბადრიჯანი დაახლოებით 1000 კვადრატულ მეტრზე და ეს არის ახალი შეთავაზება ჩვენი კლიენტებისთვის. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესოა, თუ გქონდათ რაიმე თეორიული ცოდნა, რაიმე კურსები, არ იყო რთული თავიდანვე დაწყება ამ ყველაფრის? ახლა თუ ვიღებთ კონსულტაციებს, ანუ როგორ ვულით ორგანულ მეურნეობას? ძალიან რთულია ზოგადად თავიდან სოფლის მეურნეობის დაწყება, იმიტომ რომ უნიშნელოვანესია განათლება სოფლის მეურნეობაში, განათლების გარეშე რისკები ორმაგდება სოფლის მეურნეობის პროდუქციის მოყვანის კუთხით. ჩვენ დღესაც ვიღებთ პროფესიონალურ კონსულტაციებს, ყავს არაერთი გამოცდილი აგრონომი ახალციხეშიც, სხვა რეგიონებშიც, რომლებიც გვეხმარებიან თავისი უფასო კონსულტაციებით. აგრეთვე გავწევრიანდით ელკანაში, ელკანას წევრები ვართ მე და ქეთი და იქედანაც ვიღებთ პროფესიონალურ ინფორმაციას სხვადასხვა ბოსტნეულის თუ ბაღჩეულის მოყვანის კუთხით. თქვენი მთავარი იდეა არის და დასაწყისშიც აღნიშნეთ, რომ ყველანაირი ქიმიური დანამატების გარეშე მოიყვანოთ ეს პროდუქტი. ეს ყველაფერი რთული არ არის, არ გიწევთ ფიზიკურში, რომ აი როგორ მუშაობთ, ვინმე თუ გახმარებათ ამ დეტალებში, ამაზეც რომ გვითხრა რამდენიმე სიტყვა. სოფლის მეურნეობა ზოგადად ძალიან რთული დარგია, მაგრამ ორგანული სოფლის მეურნეობა დაახლოებით 2-3 ჯერ უფრო რთული გამოდის, იმიტომ რომ ნამდვილად გვიწევს ფიზიკური მუშაობა, ნამდვილად დიდ დროს და ენერგიას მოითხოვს, დიდ ადამიანურ რესურსს მოითხოვს და განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა მეც და ჩემი ბიზნეს პარტნიორიც ორივე მუშაობთ პარალელურად, ძალიან რთულია, მაგრამ გვეხმარებიან ძალიან ჩვენი მეგობრები, ოჯახი
ოჯახის წევრები, მოხალისეები ყავს, უცხოელები და ქართველები და ახლობით ასეულობით შეიძლება ითქვას რაოდენობა ადამიანები რა ორი წლის მანძილზე ვით ჩვენ მოხმარებია ფიზიკურად ჩვენს სხვადასხვა კულტურებში. უცხოელი მოხალისები საიდან ყავთ, როგორ მიიღეთ მათ? ინტერნეტში შეიძლება მათი მოძიება, არსებობს საიტი Woofingi, ასეთი საერთაშორისო ვებგვერდია, სადაც ორგანული სოფლის მეურნეობით დაინტერესებული ადამიანები ეძებენ მასპინძლებს, სადაც შეუძლიათ მივიდნენ და გამოცდილება მიიღონ ადგილობრივ კულტურას გაეცნონ, ადგილობრივ სოფლის მეურნეობის სპეციფიკას გაეცნონ და პარალელურად ფიზიკურად მოეხმარონ ადგილობრივებს. ყავდა საფრანგეთიდან, გერმანიიდან მოხალისეები და კვლავ კიდე ველით სხვადასხვა უცხოელ ხალისებს, აგრეთვე ძალიან დიდი დახმარება გვაქვს ჩვენი მეგობრებისგან, რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, მათ გარეშე შეუძლებელი იქნებოდა ამ საქმის გაკეთება. ძალიან კარგი. ბოსტნეულის თუ ბახჩეულის სხვადასხვა ასეთ თქვა ჯიშები თუ სახეობები საიდან მოგაქვთ? ეს არის ადგილობრივი თუ უცხო სხვა ქვეყნებიდან ჩამოგაქვთ? როგორ ახდენთ მათ მოპოვებას? ჩვენ ყოველწლიურად მაგალითად კარტოფილის ჯიშებს ვცვლით, მაგრამ ადგილზე ვყიდულობთ, არ გვიყიდია საზღვარგარეთიდან. მაგრამ ნუ წარმოშობი სხვადასხვა ქვეყნიდან არიან, წინა წელს ჰქონდა სპუნტა, წელს გვაქვს ჯელი, კარტოფილის ჯიში და სხვადასხვა სახეობებს და ჯიშებს ვიყენებთ ყოველწლიურად, ანუ შარშანაც და წელსაც. საინტერესო უკვე ერთი წელია რაც ამ მეურნეობით ხართ დაინტერესებული, ასე ფართობები გაქვთ, მიწის ნაკვეთები შეიძინეთ და ასე შემდეგ. პირველი მოსავალი როგორ იყო თქვენი და გაამართლა თუ არა თქვენმა მოლოდინმა? პირველი მოსავალი იყო ეგრეთ წოდებული ექსპერიმენტული მოსავალი. წინა წელს ყველა მიწის განსაკუთრებით ახალციხეში რო კარტოფილის ბიზნესი ზოგადად ძალიან რთულ მდგომარეობაში იყო და პრაქტიკულად ჩავარდა. მოსავლის რაოდენობა იყო შედარებით ნაკლები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ არ გამოგვიყენები არანაირი სასუქი მის მოსაყვანად. მაგრამ ჩვენი მოწეული კარტოფილი ბევრად მაღალი ფასისაა, ვიდრე შხამქიმიკატებით მოყვანილი კარტოფილი, ამიტომ მოახერხეთ ის, რომ მეორე წელსაც გაგვეგრძელებინა სოფლის მეურნეობა და გავაოთხმაგეთ კარტოფილის ფართობები და დავამატეთ ბოსტნეული, როგორც კითხა. ის რა მაინტერესებს მაუნებლებს, როგორ უმკლავდებით შხამქიმიკატების გამოყენების გარეშე? გასაგებია რომ გყავთ მოხალისეები, ასე ვთქვათ, ადამიანური რესურსი ბევრი გაქვთ, თუმცა მაინც ასე ვთქვათ უფრო მეტი სამუშაოა, როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს? მით უმეტეს თქვენ ამბობთ, რომ ძირითადად დროც არ გაქვთ მუშაობთ, სხვა სამსახურის გაქვთ. მაუნებლებს რაც შეეხება, სამწუხაროდ არ არის ცნობილი ფართოდ გავრცელებული შესახებ, რომ არსებობს შხამქიმიკატების შემცვლელი წამლები, რომლებიც ორგანულია და რომლებიც ბაქტერიულია მაგალითად და არ შეიცავენ არანაირ შხამქიმიკატს. არის საქართველოში კომპანია, რომელიც აწარმოებს ამ სპეციალურ სხვადასხვა მავნებლებთან ბრძოლის საშუალებებს. ჩვენ გვაქვს მათთან კონტაქტი და ძალიან მარტივად შეიძლება ნებისმიერ ფერმერმა დაამყაროს მათთან კონტაქტი, შეიძინოს ეს ეკოლოგიურად სუფთა ნივთიერებები, რომლებიც არ ვნებენ ჯანმრთელობას ადამიანისას, მაგრამ ვნებენ მავნებლებს. А თქვენ თქვით რომ ყველაზე ასე ვთქვათ გაყიდვადი ჩვენი კარტოფილი არისო. რატომ თქვენი კარტოფილი, როგორ იგებს თქვენი ასე ვთქვათ კლიენტი თუ მომხმარებელი რომ ეს არის ყველანაირი შხამქიმიკატების გარეშე? ჩვენ თავიდანვე რომ დავიწყეთ, ჩვენი გაყიდვები შარშანვე იყო დამოკიდებული ნდობაზე. ძირითადად ის ადამიანები ყიდულობდნენ ჩვენს პროდუქციას, ვინც გვენდობოდნენ და მათი მეგობრებიც. არ გვაქვს ჩვენ რაიმე ესეთი დამადასტურებელი საბუთი ან სერტიფიკატი ამ ყველაფრისთვის. ყავს მეგობრები, რომლებიც იციან ჩვენი პატიოსანი შრომის შესახებ, რომლებიც თვითონაც ჩამოდიან და შრომებენ ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ ძირითადად ახალგაზრდები არიან. ძირითადად ახალგაზრდები არიან, ვინც იცის ნამდვილად, რომ ჩვენი პროდუქცია არის სანდო და ეკოლოგიურად სუფთა, ისინი ყიდულობენ და მათ უკვე უამრავი არმია შემოუერთ
და შაშან არ გვეყო მაგალითად კარტოფილის მოსავალი, ბევრად დიდი მოთხოვნა იყო ჩვენ კარტოფილს. გარდა მეგობრებისა და ასე ვთქვათ მეგობრების ნაცნობებისა და ასე შემდეგ, კიდევ ინტერნეტს ვიყენებთ აქტიურად, ინტერნეტ სოციალურ მედიას ვიყენებთ აქტიურად დასარეკლამებლად და ეს ძალიან მუშაობს, იმიტომ რომ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების ფასი საქართველოში ზოგადად იზრდება და მასი პოპულარობაც იზრდება დროთა განმავლობაში. შეიძლება ითქვას, რომ ეს ასე ვთქვათ, ჯერ მხოლოდ პირველი მოსავალი გაქვთ აღებული, თუნდაც პირველი მოსავლის შემდეგ იქცა თუ არა ეს თქვენი შემოსავლის წყარო და რამდენად ასე ვთქვათ სარგებლიანია ეს საქმიანობა? Შემოსავლის წყაროდ ჯერ არ ქცეულა, ეს საქმიანობა თავის თავს ინახავს და ანვითარებს რაც მთავარია და ერთი ან ორ წელიწადში სოფლის მეურნეობის ბიზნესით ძალიან რთულია რომ ვინმე შემოსავალზე გავიდეს, იმიტომ რომ ძალიან დიდ რისკებს მოიცავს, შეიძლება ერთ წელიწადს იყოს წარმატებული მომგებიანი, მაგრამ მეორე წელიწადში ჩავარდეს, ამიტომ ნებისმიერ სოფლის მეურნე ჩვენი აზრით უნდა იყოს მზად ამისთვის და სტაბილურად უნდა ქონდეს მიმართულება აღებული, რომ არ დაანებოს თავი. დიახ, თქვენ ახსენეთ რისკები და ისევ რისკებზე და სირთულეებზე უნდა გკითხოთ. თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ძირითადად რა სირთულეებს წააწყდით და რასთან, რა პრობლემებთან გაქვთ ხოლმე საქმე? მით უმეტეს, რომ თქვენც ამბობთ, რომ დიდი დრო მაინც და მაინც არ გრჩებათ კვირის განმავლობაში, სულ რამდენიმე საათი იმისათვის, რომ თქვენს მეურნეობას მოავალოთ. კიდევ რა სირთულეებს წააწყდით? მთავარი სირთულე და რისკი ორგანულ სოფლის მეურნეობაში არის სარეველები, იმიტომ რომ სარეველებთან ბრძოლის ყველაზე ეფექტური საშუალება არის შხამქიმიკატები, რომელსაც ჩვენ არ ვიყენებთ, ეგრეთ წოდებული ჰერბიციდები. ამიტომ ყველაზე დიდ დროს სარეველებთან ბრძოლა მოითხოვს, ამისთვის ვიყენებთ ტექნიკას, ხელით მუშაობთ, მოხალისეებს ვრთავთ ხელით სამუშაოდ და ასე შემდეგ. სხვადასხვა აქციებს მართავთ ხოლმე მოხალისეობის, რომ ჩამოვიდეს, დაგვეხმაროს. ყველაზე დიდი სირთულე ჩვენს მეურნეობაში არის სარეველებთან ბრძოლა. თუ მიგიღიათ რაღაცა სოფლის მეურნეობის კუთხით, ასე ვთქვათ, პრეზენტაციებში, ღონისძიებებში, გამოფენებში მონაწილეობა, არაერთი ფესტივალიც კი ტარდება ამ კუთხით, ანუ მესხური პროდუქცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ კუთხით თუ მიგიღიათ მონაწილეობა? მესხეთში ჯერჯერობით არ მიგიღია. ხო, მესხეთში სამწუხაროდ ჯერჯერობით არ მიგვიღია მონაწილეობა. აუცილებლად ჩავერთვებით სამომავლოდ, მაგალითად ახალციხელობა იყო შესაძლებელი, იყო უბრალოდ ინფორმაცია არ ქონდა, მაგრამ აუცილებლად ჩავერთვებით სამომავლოდ ნებისმიერ გამოფენა გაყიდვაში ან უბრალოდ გამოფენაში პროდუქციის. ძალიან კარგი. და ბოლოს უკვე გვითხრათ თქვენ სამომავლო გეგმებზე, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები, თუ აპირებთ თქვენი მეურნეობის გაფართოებას და ასე შემდეგ. სამომავლოდ გვაქვს გეგმა, რომ რეალიზაციის ბაზარი გავზარდოთ, გვინდა რომ მაღაზია კონდეს თბილისში, რადგან ჩვენი პროდუქციის მოხმარებლები ძირითადად თბილისში არიან, ამიტომ გვინდა რომ რეალიზაციის ბაზარი უფრო კიცოთ და გავამდგრადოთ თბილისში, ქონდეს გასახების ადგილი. აქ არ ექნება, ასე ვთქვათ, არ ეყოლება მე. კი, აქაც ეყოლება, მაგრამ მოთხოვნა ჩვენს პროდუქციაზე წინაწელმა გვაჩვენა, რომ უფრო მეტი ძირითადად არის თბილისში. ძალიან კარგი. ზოგადად ბოლო კითხვას გეტყვით. გამართლებს თუ არა წლების შემდეგ, ასე ვთქვათ, ორგანული მეურნეობა საქართველოში? მით უმეტეს, რომ აი იშვიათია, ასე ვთქვათ, არ არის მაინც და მაინც ხშირი ეს მეურნეობა და მით უმეტეს, რომ თქვენ ხართ ჯერ ახალ ბედებით, ახალ გაზრდებით და ჯერ დიდი თეორიული გამოცდილება, არც თეორიული და არც პრაქტიკული გამოცდილება არ გაქვთ. როგორ ფიქრობთ, სამომავლოდ რამდენად გამართლებს ეს მეურნეობა და ასე ვთქვათ ბევრი კლიენტი გეყოლებათ? ჩვენ კონკრეტულად ჩვენს მცირე ბიზნესზე არ ვიტყვი, მაგრამ ორგანული მეურნეობა მგონია ქართული სოფლის მეურნეობის გადარჩენის და მომავალი მგონია ზოგადად ქართული სოფლის მეურნეობის, რადგან ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია უნიშნელოვანესია ადამიანის ჯანმრთელობისთვის. სამხრეთ ამერიკაში მაგალითად 90-იანი წლების მერე დაიწყეს ჰერბიციდების გამოყენება, 90-იანი წლებში აქტიურად იყენებდნენ და დღეს სიმსივნის რაოდენობა ამის გამო 4-ჯერ არის გაზრდილი კვლევებმა აჩვენა. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რომ ჯანმრთელი მომავალთაობები ყავდეს, დიდი წილი უნდა დაუთმოთ ორგანულ სოფლის მეურნეობას და
ჩვენ ამისთვის მსადვართ რომ გავაგრძელოთ. ჩვენ ფიქრობთ რომ გააგრძელოთ. დიახ, ფიქრობთ რომ გავაგრძელოთ. ძალიან კარგი, მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე კი ჩემსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ახალგაზრდა ფერმერი იყო, რომელიც ორგანული მეურნეობით არის დაკავებული და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სოფელ აწყურში ბაღჩეულის და ბოსტნეულის ნაკვეთები აქვს და ამავე დროს მეფუტკრეობასაც მისდევს. უნდა დაგემშვიდობოთ და გითხრათ, რომ ჩვენ მომავალ კვირაში შევხვდებით ახალი თემით და ახალი სტუმრით. ნახვამდის.